გამარჯობათ ტრეიდერებო, მე გახლავართ გიორგი ფუხაშვილი. დღეს მე წარმოგვიდგენ სოფლიო ფინანსური ბაზრების გასული და მომდევნო კვირის მიმოხილვას Globex Analytics-ისგან. ტრადიციულად დავიწყებ გასული კვირით და როგორც ყოველთვის შევეხები ოქროს. ძვირფასი მეტალის ფასი უკვე ორი კვირაა, რაც უფასურდება. როგორც ჩანს, ტრეიდერები ჯერ არ ჩქარობენ პოზიციების დახურვას, მთელი კვირის განმავლობაში ოქროს ფასი უფასურდებოდა 12.32-დან 12.00-მდე. რაც შეეხება ნავთობს, მისი ფასი საგრძნობლად გაიზარდა, ამის მიზეზი იყო რამოდენიმე ფუნდამენტალური ფაქტორი. ზრდის სავარაუდო გამომწვევი მიზეზი იყო პირველი ამერიკის ენერგეტიკის სამინისტროს მიერ გაკეთებული განცხადება. ამერიკა შეამცირებს ფენური ნავთობის მოპოვებას 20000 ბარელით დღეში. მეორე მზარდი მოლოდინი იმისა, რომ ოპეკი 30 ნოემბერს შეძლებს შეთანხმებას ნავთობის მოპოვების შეზღუდვაზე. კვირის მანძილზე WTI-ის ფასი მოძრაობდა 42.16-დან 46.52-მდე. გადავიდეთ სავალუტო ბირჟაზე, შევეხოთ EURUSD-ის სავალუტო წყვილს. ევროპული ვალუტა მთელი კვირის განმავლობაში სუსტდებოდა დოლართან მიმართებაში. შეგახსენებთ, რომ დონალდ ტრამპის გაპრეზიდენტებამდე მოლოდინი უკეთრად უარყოფითი იყო დოლარისთვის. ხოლო შემდეგ, როდესაც ბაზარმა გადააფასა ტრამპის პოლიტიკური გეგმები, აქტიურად დაიწყო ინვესტირება დოლარში, ამან გამოიწვია ამერიკული დოლარის გაძლიერება. ფასი წყვილზე EURUSD კვირის მანძილზე მოძრაობდა 1.0889-დან 1.0591 შორის. ევროს გარდა დოლარი მყარდებოდა ყველა ვალუტასთან მიმართებაში, არც იაპონური იენა იყო გამონაკლისი. იაპონური ვალუტის ქცევას აქვს ორი ფუნდამენტალური მიზეზი. ერთის მხრივ, უწყვეტი გამყარება დოლარის, რომელიც ნაკარნახებია ტრეიდერების მოულოდნელი ნდობით დონალდ ტრამპის პოლიტიკისადმი. და მეორე მხრივ, იაპონიის ბანკის სურვილი შეეჩერებინა თავისი ვალუტის გამყარება სავაჭრო პრობლემების თავიდან აცილების მიზნით. ამგვარად, ეს წყვილი კვირის მანძილზე იუაჭრებოდა 1.0673-დან 1.0092-მდე. გადავიდეთ მომდევნო კვირაზე. 21-25 ნოემბრის კალენდარში ვიხილავთ მაკროეკონომიკურ და პოლიტიკურ მოვლენებს. ორშაბათი როგორც ყოველთვის შვიდია და გამოყოფ მხოლოდ იაპონიის სავაჭრო ბალანსის სალდოს, რომელიც გამოდის გამთენიისას. სამშაბათ შვეიცარია გამოაქვეყნებს სავაჭრო ბალანსს და კანადა საცალო გაყიდვების ფიქს და წლის მაჩვენებელს. ოთხშაბათი შედარებით დატვირთული იქნება, ახალი ზელანდია გამოაქვეყნებს საცალო გაყიდვების მაჩვენებელს და შესყიდვის და გასაყიდი ფასების ინდექსს. ევროპიდან გამოვა საქმიანი აქტივობის ინდექსი მომსახურების და საწარმოო სექტორში. დღის ბოლოს ამერიკა გამოაქვეყნებს ნავთობის მარაგების ცვლილებას, ხოლო ჩვენი დროით 22 საათზე იქნება ფომსის პროტოკოლის პუბლიკაცია. შეგახსენებთ, რომ ფომსის პროტოკოლის პუბლიკაცია ეს არის ქვეყნის მდგომარეობის ანალიზის და მიღებული გადაწყვეტილებების დეტალური აღწერა. ხუთშაბათს 24 ნოემბერს ამერიკა გამოაქვეყნებს განმეორებით და პირველად მიმართებს უმუშევრობის დახმარების მიღებაზე. პარასკევს იაპონია და ბრიტანეთი იქნება აქტიური, იაპონია გამოაქვეყნებს სამომხმარებლო ფასების ნაციონალურ ინდექსს სხვადასხვა სექტორში. ხოლო ბრიტანეთი მთლიანი შიდა პროდუქტის კვარტალურ და წლიურ მაჩვენებელს. ტრეიდერებო, შედარებით 7 კვირაგველის წინ, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ უნდა დაგვაუწყდეს დაცვის მექანიზმები. მე მომგებიან კვირას გისურვებთ დროებით.